Ertiyani nacionaluri mudraobis Ozurgetis majoritar deputatobis kandidatma Ramaz Nikolayshvilma Ozurgetis munitsipalitetis sopel shekvetilshi mdebare gasartobi attraktsionobis tsentri Kuria parki moinakhula. Kuria parki shekvetilshi zgvidan 500 metris moshorobit mdebareobs da ak 40-amde svada sva sakhis attraktsionia. Ramaz Nikolayshvilma parksa da mis mindebare territoriaze damontajebuli akhali konstruktsiebi daatvaliera da parkshi gasartobat misul adgilobiru akhalgazadebs da turistebs regionshi gasartobit tsentrebis ganvitarebastan dakavshirebit tavisi khedva gaatsia. Çentus როგორც გურიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, ასეთი გასართობი ცენტრები არის გურიაში, მით უმეტეს შავი ზღვის სანაპიროზე. მინა გითხრათ, რომ მნიშვნელოვანია იმითაც, რომ უამრავი ადამიანი მოდის სეზონის განმავლობაში და ეს დამატებითი შემოსავალი რეგიონისთვის, თუმცა მე უფრო მახარებს ის, რომ აი ამ ობიექტზე, ამ გასართობ ცენტრში, გურია პარკში, დასაქმებული 150 კაცი, რომელიც ყველა მიმდებარე სოფლების მოსახლე არის. მე და ჩემი მეგობრები სეირნობდით გურია პარკში, დავინახეთ ჩვენი კანდიდატი, ძალიან გაგვიხარდა და გადავეცით ჩვენი სურვილები. Ძალიან გვინდა რომ სეზონი გაგრძელდეს ივლისიდან ოქტომბრამდე და ადგილობრივებს ძალიან გვინდა რომ უფრო დიდი სეზონი იყოს გურია პარკში. გურია პარკი აგრძელებს მუშაობას. ვინაიდან მოსწონთ დამსვენებლებს ეს ახალი კონსტრუქციები, რომლებიც დამონტაჟდა გურია პარკში, დასაქმებული არის 150-მდე ადამიანი, რომლისთვისაც ეს არის ადგილობრივი შემოსავლის წყარო. ეს პიროვნებები ძირითადად არიან ადგილობრივები.